ვართ მოსულები სოფელ დირბში, ეს არის ქარელის რაიონის სოფელი, ბუფერული ზონა მეგობრებო, ბუფერული ზონა, ურთულესი ადგილი, სადაც დატაცებული აქვთ უკანონოდ ჩვენი საკუთარი მიწები და ეხლა მოსახლეობას რო ვესაუბრებოდი, გვითხრეს, რომ საქონელიც ვერ გადადის, თუ საქონელი გადავიდა შემთხვევით, ეხლა საქონელს რას მოვკითხავთ, ჯარიმები უნდა იხადო, ან ესე ძალიან იშვიათად რომ გამოგატანონ ძალიან დიდი თანხების სანაცვლოდ. ხალხი ვეღარ გადადის, საკუთარ მიწებს ვერ ამუშავებენ, აი ზუსტად ამ სოფელში ვართ, ბუფერულ ზონაში. ეს არის სოფელი დირბი, მოვიტანეთ ჰუმანიტარული დახმარება, გავახარეთ მოსახლეობა, ტანსაცმელი დაურიგეთ საჩუქრად და ნამდვილად რომ ძალიან დიდი ტკივილია ეს ნებისმიერი ქართველისთვის, ნებისმიერი ჩვენი მოსახლესთვის, რომ აი ასე უკანონოდ იტაცებენ ჩვენს მიწებს, ტაცებენ ხალხს იმ საშუალებას, რითაც ლუკმა პურის ფური შეიძლება იშოვონ, სახნავ-სათესი მიწები, საცხოვრებლები და ნუ მოკლედ აი არ ვიცი, ძალიან რთული სიტუაციაა და მოვედით ჩვენ ახლა რომ პატარა სიხარული მაინც შემოვიტანოთ ამ ადამიანების გულში, რადგან ძალიან დიდი სტრესის წინაშე არიან და გავესაუბრე რამდენიმე ადამიანს, ბატონებს, რომლებიც ახლა არჩევენ თან სამოსს და თავად მიყვებოდნენ იმ დიდი ტკივილის და სირთულეების შესახებ, რომ ტყვეობაში როგორ გაატარეს ის რამდენიმე დღე, კვირეები და ნუ მოკლედ როგორი საშინელი სიტუაცია იყო. ნუ არ ვიცი, თანაგრძნობა მინდა გამოვხატო. დიდი იმედი გამოვხატო, რომ დაგვიბრუნდება ჩვენი მიწები, ჩვენი კუთვნილი მიწა-წყალი, რადგან საქართველო არის ისეთი საოცარი ქვეყანა, სადაც ასეთი გაუგონარი სიტუაციები არ უნდა ხდებოდეს. მოკლედ, ვიბრძვით საქართველოს ერთიანობისთვის და ჩვენ რაც შეგვიძლია აი ამ მცირედით ვახარებთ მოსახლეობას, ვაბედნიერებთ ხალხს და ვჩუქნით სიხარულს და სიყვარულს. აი ველოსიპედებიც დავარიგეთ საჩუქრად. მოგეწონა ველოსიპედი? აბა მიდი გაიკეტავე. გამატა! აბა გაატა, მოდის. აბა დაერეგე. რა კაი ბავშვია. აი ასე ველოსიპედები, ჩანთები, ტანსაცმელი, ფეხსაცმელები მოვიტანეთ, გავახარეთ. მართალია ეს ძალიან მცირე სიხარულია იმასთან შედარებით, რა ტკივილსაც განიცდიან ეს ადამიანები, თუმცა ვიმედოვნებთ, რომ სულ მალე ყველაფერი კარგად იქნება და ისე როგორც წესი და რიგია. შენ რა გინდა ყველაზე მეტად? მაიკები გინდა? მოთხარი რა გინდა გიკითხე? სპორტულები გინდა? აჩალე ფიქრობს, მოიფიქროს. აბა. რა იყოს ბიჭო? გადავაწადეთ, აი ძალა ეგ აბაშია. ახლო ახლო მიუღებია შიდა ხო უნდა იარო. მოგეწონა? სად უნდა იკატავო აბა? გზაზე უნდა იკატაოთ. აბა, ნახე მეორე ეგეთი. აბა მოდი დაჯექი და შენც მოდი. ეს შენია? აბა დაჯე. დაჯე, აბა დაჯე. ამის მერე დავჯე. ეხა მორიგეობით დაჯექით ხოლმე ბავშვებო და იკატავეთ. ხო იცი ველოსწარება? არ ვიცი. დაატრიალე პეტრე წახვალ. ე ამან იცი. შენ იცი? ე თუ მინდა გამოკატავ. აბა ცოტა ერთი გავაკატავ. აი, გაიკატავე, აბა ეს ახლა მე აი შენ გაიხარე რა კარგი ხარ. ეს ძალიან აქტიურია. მალე. აა ფქილად, ფქილად. აბა მოუხილო. ეს ერთი რამდენი? მივდევთ სანდროს. გავიქცეთ, გავიქცეთ, მივდევთ სანდროს, გაგვექცა. მამას ფოტო უნდა გადავუყოთ და აი ესე დავდივარ..